აუ, რაღაც ჩატყდა. ეს ჩამოვიდა? უფრო არ წავისვა. ცოტა ხანში დავაანონსებთ, რომ ჩვენი მაღაზია, ფილიალები გაიხსნება. მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვართ გოგონა და ბიჭუნა. და დღეს ჩვენ გვაქვს თემუს unboxing-ი. დავაგდო და მერე დავამონტაჟე. აუ, რაღაც ჩატყდა. კაი. დავაი, ხსნით. მე რა ჩატეხე? აი, რაც ჩავტეხე, გავიგებთ მაგას. კარგი. ხსნით. მე ვარ ხო? აი რა, გაჭი. ვაიმე. არც მახსოვს რა გამოვიწერეთ, აი მართლა. არც ახსოვს გამოიწერა თუ არა საერთოდ. შეიძლება სხვისი ამანათია ორი კვირით ადრე ჩამოვიდა. არა, ეს უკვე მეცნობა. ეს ეცნო, ესე იგი სხვისი არ ყოფილა. ე, ყველაფერი არ გამოაჩინო ნელ-ნელა. აა, ნელ-ნელა? ეს ქვემოთ გადაყდა. ესეც გადაყდა. ხო, ეს არის პირსახოცები, რომელიც უნდა ყოფილიყო უზარმაზარი. უზარმაზარი იქნება, ეს იშლება, აი ეს რომ არის. ხო იცი შენ ის რომ არის? სილიკონის ბალიშები. მოიცადე. უყურე? ნახე თავისით გაიშლა. ეს რა არის? ეს რა არის? აბა ტანზე თუ გეყოფა. მეყო. ეს არის რა. შემდეგ. ეს აი ეს პრუსიკი. ეს რა? ნო. აა, მაგრამ ეს მანქანის როა? რატოა მანქანის? ფორმა რო აქვს მანქანის. მშენიერი. არა, ნახე ვფიქრობ ასე უნდა დავაფინოთ. არა, ეს იმისთვის არის რომ კაფელზე დაეწებო. სველია უკვე, სველი ჩამოვიდა თემუდან. გამზადებული. გემი მოყვა წვიმაში. მშვენიერი, ეს კაი. შტორმში. არა, ხარისხი კარგია ისე. კაია. აბა. აბა. ეს ჩამოვიდა? სათევზაო. ბიჭუნას ძალიან უყვარს თევზაობა. და ყოველთვის მინდოდა რომ ასე გვქონოდა, მაგრამ ეს ორი ცალი რატო დევს ვითომ განსაკუთრებულად პარკებში და დანარჩენი არა? ეს ორი ცალი განსაკუთრებული. აი მეგობრებო, ასე აჩანჩხალებ. ო, ხელში შემირჭო. მე ნუ მირჭო. კაი. ამითი თევზა კაც. აჩა. ვა, ეს მომეწონა. ეს გადავდოთ ძირიანებში. აი ეს არ ისროლა. აი ეს. ეს რა არის? ეს არის ფრჩხილზე დასაწევებელი. შემდეგ. ესეც ფრჩხილზე ეს ო, ნახე, ნახე. აი რა არის ეგ? აუ, ლამაზია. მამუკა. შემდეგ. სტიკერები. სტიკერები. აბა გახსნა. ვაუ! ნახე რა მაგრები. აუ, ძალიან კარგი ხარისხია ხალხო, რა ვიცი. ანუ მატოვი ზედაპირი აქვს. მატ. დავაი, ჩავდოთ უკვე. აბა. არა, არა, არა. არა, აქ უნდა გახსნა. მაინც არა გახსნა. უნდა გადაუჭრა. არა, აი სულ სწრაფი რომ ხარ. ეს რა არის? ეს ფუნჯებია, მოდი. ხო გითხარი? აი ეს რეალისტურ ნახატებს რო ხატავენ, ხო გახსოვს? მე მგონი ჩხილისთვისაა. არა, კაცო, ეს არის ფუნჯი. ეს როდის გამოვწერე? კარგებია. ვაიმე! ეს ვინა? დინოზავრია? დინო. დინოზავრი. ეს გამოიქცევა ახლა ნეტა რას უღებს ნეტა ფოსფორია? აი, წინდები. რა ფოსფორი? აბა ნახოთ როგორი ხარ. რაღაცა ხარისხი მომწონს ყველაფერს. მეც მომწონს. აი ის მაცინებს ოღონდ ეს პირსახოცი ეგეთი პატარა როა. წინდები კაი. თან ორი ცალი უნდა ყოფილიყო. ვაუ, ვაუ. ვაუ. უ, ძალიან კაი წინდებია. ნაცვამი არ არის, ხო? ნაცვამი არ არის. დავაი, დავახარისხოთ. უ. რას აკეთებ? ასე ხო უნდა შეინახო. ო, ჯერ ახალია. მერე რა? მაინც ასე მოუწევს ბოლოს. ბოლო მაგისი ესეა. ბოლო მაგისი წინ გახეული. ან ქუსლზე. ან ქუსლზე. აჰა, ვისროლ. აი კიდევ ჩხილის სტიკერები. ეს უნდა ვისწავლო შილაკის გაკეთება რა. ისეთი. ეს რაღა? არ ვიცი. აა, ეს იმას უერთდება. პირია. უი. აბა მოიტანე ბალიში. შეგუჭე, რაც შეგუჭე, რა გენანება. რა ჭედი, ლამაზად გამოკეთო. ლამაზად იქნება. ხო. დიდი აქვს. გაიწევს ხმარებაში. ცოტა დიდი გაწევა არ გვაწყობს. საცადება. Easy. ესეც ბალიშისფერია ეს შეიძლება მაგიდის მაგიდის გადასაფარებელი. ჩამოვიდა. ყველაფერს რო ისვის. იმეს რა. აა ეს შუაში გასაკეთებელი. აა ეს დივანზე ხო, ანუ ეს რა დივანზე კაცო. ასე მაგიდას შუაზე ნახე, როგორ მოუხდა, დახატა, დახატული. რაღაცა დიდი ჩანს. მთავრდება რაღაცეები. მთავრდება, აღა უსასრულოდ კი არ იქნება. ნუ ბევრი მინდა. აი ეს იქნება მაგიდის გადასაფარებელი. ოჰო, ვა. ეს კაია. ზომა კაი იქნება? კი, კი. ხო, აი ეს კარგი. დინოზავრი არ დაიკარგოს. კარგი, ასე დავტოვეთ. შემდეგი. ესეც მაგიდის არის? როგორია? რა ფასონია? რა ფასონი? ეს აა ეს ამისაა. ოთხკუთხედი მრგვალზე გვინდოდა. აა. აი? ო, რა კაი ხარისხია, ძალიან კარგია. კარგია და ხო? შემდეგ. აბა, აუ ეს შენი ისინია. გალიფეები. ტრუსიკები. ტრუსიკებს ტ უნდა დავადო? არის. ბალიში? აი ეს არის ბალიში. ბალიში? ნახე ხა როგორ გაიწევს. ბალიში არ გამომიწერია. ბალიშის პირი გამომიწერია. ნახე. ან არ არის. არა. აუ რა არის? აა ეს დასაფარებელი. ყველაფერი რა. ყველაფერი მინია, მინის ზამთრისთვის ვემზადები, ოღონდ პატარა ზამთრისთვის. ანუ წელს რა პატარა? წელს ზემოთ ან წელს ქვემოთ ზამთრისთვის. დივანს გადავაფარებ, ჩვენს მინიმ დივანს. ფეხები გეტკინა? მეთქი. ეს რა არის? ვაიმე! ვაიმე რა საყვარელია! ეს არის კვატი. ეს არის კვატა. მე მგონი სქვიში იქნებოდა. არა, ძალიან საყვარელია. გავს სქვიშის, მაგრამ აი იჯდეს ეს აქ. აა ინსტრუქციაც მოყვა. Next. ინსტრუქციაც მოყვა. ხელა ინსტრუქცია რაც უნდა ერთი კნოპკაა გადასაწევი 26 გრამიანი. კარგია. Next. აბა ეს რა მხელა იქნება? ეს აუ, ის პირსახოცი ორი უნდა ყოფილიყო და დიდები. აი ორი და დიდები. არა ნახმარი ხო ეგეც? არა, მაგრამ ანუ რამე მაღაზია თითო ერთი ხელის. რამე მაღაზიას ხსნით? და არ ვიცი. პირსახოცი. რა ამბავია ეს ნაჭრები. ტექსტილის მაღაზიას ხსნით. ორ ლარად წაიღე, ორ ლარად. ეს იგივე. ეს მეორე. ლიშის. აბა ეს რა? ვაუ. აა ეს ის დანები. აა ვაუ. აუ, არასდროს არ მქონია ეს დანები. მეც. კაი ხელი გაიჭრა. ვიდეოში ვერ ჩანს ამ ხელის გაჭრას. აი ასე იხსნება. ნახე რამდენი თავი აქვს. ვაუ. საკმაოდ მყარად ჯდება. აი აქ აქვს მაგნიტი და ამაზე ეკრობა ეს. აი. Next. და შემდეგი? კიდე სტიკერები. სტიკერები. ვაიმე მეორე დინო. დინო. დინოზაური. ანუ ზაური. დინო არის და ზაური ქვია. ზაური ქვია. აი ეს უფრო შემოდგომის ფერებია. შემოდგომაზე კატებს ითვლიანო. არა, წიწილებს. აბა თუ მართლა სტიკერი ერთი მაინტერესებს. სტიკერი აბა რა? სადაა, აბა მე მგონი მარტო ფურცელი არის. აა, კი, სტიკერი. აი სტიკერი. გინდა ასე? აი სტიკ. აი ზაური. დინო, ზაური. აი? დარჩა რამე? ეს რო, ორი. ირეზა. საშლელი. Face secret. რა ე? ეს როდის გამოვიწერე? პირდაპირ ტიკა ხელი. პირში რატო ჭამ? რატო ჭამ? ეს ფერი არ მოგეხთება, ახლავე მე კლიენტები მყავს. ხო უკვე ზუსტად არ წავისვამ. არა, წავისვამ. ო რო ჩხაპნის. აი ზუსტად იმ ფერზე დაგისვი, რაც გინდოდა. რამეს უსმევს? კი, აი, ეს ფერი. აი. წაგისვი, всё. всё? გეყოფ. ცოტა უხეში იყო. მე ვარ უხეში თვითონ. ო, კიდე სტიკერები. ესე იგი მეგობრებო, ცოტა ხანში. თვისამნევები, აი. ცოტა ხანში დავაანონსებთ, რომ ჩვენი მაღაზია, ფილიალები გაიხსნება. ერთ ფილიალში გვექნება. სტიკერების მაღაზია, მეორეში გვექნება ტექსტილის საამქრო. აი, შენი. აი, შენდი. თუ იცით ვინმე, ეს თავები ცალკე სად შევიძინო, ეს არის ელექტროსაშლელი, თუ არ იცით ვინმე რა არის. და იმის გამო რომ თავები ცალკე არ გვქონდათ, თავიდან ვიყიდეთ. თავიდან ვიყიდეთ მთლიანი შექმნა. ო, ნეტა კიდე იყოს ორი ამდენი. აუ. აუ, რა ქენი? აი, ეს მაინტერესებს მე. ხო. ეს ელემენტი არ მოღებება, ეს არ ვარ კაი. ორი უნდა ამას. ეს წვრილი უნდა. წვრილი საიდან მოგიტანო? კაი, ესე ვერ დავტესტავთ, არ გვაქვს. აი, თითით ტრიალებს. თითით ტრიალებს. მოიცა, რამე ხო არ არის კიდე? ო, აღარ არის. ხო, ცოტა ხნის წინ გამოვიწერეთ კიდევ ჩვენ ფანქრები, აი. ეს ფანქრები. და ვერ მოვითმინეთ და გავრდღვენით. გავხსენით, არის სწორი. ხო. რაც ყველაზე მეტად მინდოდა არის ეს Prismacolor-ის ფანქრები. არ ვიცი რამდენად ორიგინალია, მაგრამ ცუდად არ გამოიყურება. საკმაოდ სოლიდურად გამოიყურება. ხო, აი, შენითაც განახევთ. აი. იმიტომაც მოყვება მეორე ალბათ. ხო, მე მგონი ორი სექცია არის მხოლოდ. ხო, აი ესენია. აი ესე რა ცენტრში. ხო და ეს ფანქრები არც დამიტესტავს. ვიდეოს შემოგთავაზებთ, სადაც დავტესტავთ, რავი, რამე დავხატოთ ამითაც. დავაი, მეც დავხატავ მაგით. ხო, ესენი არის პასტელები, რომელიც მამუკამ უკვე რა დატესტა. დავტესტე და არის. და ესენი არის ნახშირი, ეს ნახშირი მე მგონი არც ისე კარგია. გააჩნია ადამიანს. ზოგიერთი ადამიანისთვის კარგია. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო. იმედია ისიამოვნეთ, მოგეწონათ, რაღაცა საინტერესო იყო ან სახალისო იყო. ჩვენ ძალიან ვიხალისეთ, მაგრამ მე ცოტა გული დამწყდა რომ დამთავრდა. ხო. დავასრულოთ ახლა. დავასრულოთ მეგობრებო, გადაცემაში დღეს სულ ეს იყო რაც ნახეთ, ამაზე მეტს ვერ ნახავთ. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. კარგად. კარგად. დედა დუღური. ჩვენ ვართ გოგონა და ბიჭუნა. რა აა ეს უნდა ვთქვა. მოგესალმებით, აი თავიდან. მოგესალმებით მეგობრებო.